Radio. მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო აპირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 102.4 და ჩვენ ვიწყებთ პროექტს უკვე სახელწოდებით ხაზის რადიო 10 საათი და 10 წუთია და როგორც ყოველ დღე დღესაც უგუნდ უთხშაბათის ბარგლებში და ივანე ჯაფარიძის მასპინძლობით თქვენთან ერთად ვიქნებით ამ ტალღაზე უახლოესი 45 წუთის განმავლობაში. ეკა ვარ ტალახაძე, დღეს გადაცემის თითოეული წუთი მინდა დავზოგოთ და მოგესალმებით სწრაფად და ენერგიულად და შეგახსენებთ რომ ჩვენთან დაკავშირებით საშუალებები უცვლელია თქვენთვის. ეს არის ტელეფონის ნომრები 240-91-92 და რა თქმა უნდა საიტი მისამართით radio1.gr, რომელიც საშუალებას გვაძლევს თვალი ვადევნოთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას არამხოლოდ სმენით, არამედ ხედვითაც. და არ დაგავიწყდეთ სოციალური ქსელი, ჩვენი მოძებნა შესაძლებელია ქართულად ან ლათინურად, როგორც გენებოთ ხაზის რადიო, თუ გადაცემის მსვლელობისას ვერ დაგვირეკოთ, მოგწერეთ და გამოგეხმაურებით. დღეს ჩვენი გადაცემა, არ ვიცი მე რამდენია რიგითობით ციკლიდან ქართულ ებრაული ურთიერთობები, ამ ნიშნით იქნება დატვირთული ჩვენი შეხვედრა, ასე რომ თუ თქვენი ინტერესი იქნება, სიამოვნებით დაგელოდებით. ხაზის რადიო. ოთხშაბათი. ვისაუბრებთ წარსულისა და აწყოს სულიერ კავშირებზე, კულტურასა და ხელოვნებაზე, წერლობაზე, პოეზიაზე, საქართველოს სოფლებსა და ქალაქებზე, ძველ ტაძრებსა თუ ციხესიმაგრეებზე, ნიჭიერ გამრჯი ადამიანებზე. ივანე ჯაფარიძე. ხაზის რადიო. ბატონო, არც არასოდეს გვაკლდა ასეთი შეხვედრები ამ სტუდიაში, მაგრამ მას შემდეგ, რაც თქვენ საპატიო ჯილდოც მიიღეთ ამ ურთიერთობებისთვის, განსაკუთრებული ელფერი შეეხოთ ამ ყველა. ვალდებული ზანდებით გეთახათი. მოგესალმებით, ძიფასო რადიო სამენლებო. დღევანდელი დღე მართლაც გამორჩეულია, იმიტომ რომ დღეს სტუდიაში ბრძანდებიან ქალაქ წყალდუბოსთან დაძმობილებული ისრაელის ქალაქ კირიათიამის ვიცემერი, იურისტი ბატონი მურად ფიზიცკი, რომელსაც ჩვენი გადაცემებიდან იცნობს ქართველი მსმენელი. ჩვენი სტუმრები არიან ქალაქ ტირად-კარმელის მერიის იურიდიული მრჩეველი იურისტი მოშე ელიკი, ცნობილი ხელოვანი ხაიფისა და ჩრდილოეთ ოლქის ქალაქ კირიათ ბიალიკის ქართულ ებრაულ კულტურისა და ხელოვნების ცენტრის თავმჯდომარე, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე, საქართველოს ქორეოგრაფიული საზოგადოების მიერ ქორეოგრაფიის რაინდის წოდების მფლობელი ბატონი შოთა წვენიაშვილი და ქალაქ წყალდუბოს მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი კონსტანტინე მამისეიშვილი. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო. მოგესალმებით. ვინც არ არის ნამყოფი კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სტუდიაში. და სასახარულოა ჩემთვის თქვენი ხილვა აქ ამ სტუდიაში, იმიტომ რომ მაინც გამოყოლილი გვაქვს 12 ნოემბრის ზეიმიდან გამოყოლილი ეს ემოცია და ესეთი განწყობილება. რა მოხდა ბატონო, 12 მე უნდა უთხრა ჩვენს რადიო სამეულს, რომ 12 ნოემბერს წყალდუბოში მესამედ გამართა ზეიმი, შემოდგომის წყალდუბო და ზეიმს განსაკუთრებული ელფერი მისცა სწორედ აი დაძმობილული ქალაქის კირიათიამის დელეგაციის იქ ყოფნამ. ისიც მნიშვნელოვანია და აღსანიშნავი, რომ ამ დღეს საპატიო წყალდუბოს საპატიო მოქალაქეების წოდება მიენიჭა გარკვეულ ჯგუფს, მათ შორის ქალაქ კირიათიამის მერს ბატონ დავით ევენცურს. მან ვერ მოახერხა ჩამოსვლა აქ, მაგრამ მის ნაცვლად აი ეს დიპლომი გადაეცა მის მეუღლეს მარტინ ევენცურს. ჩემთვის ასევე სასიამოვნო იყო და სასიხარულო, რომ
ქალაქ წყალდუბოს საპატიო ქალაქის წოდება მიენიჭა ჩემს მეგობარს, ცნობილ სპელელოგსა და ჟურნალისტ პრომეთეს ღვიმის აღმომჩენს ბატონ ჯუმბერჩიშკარიას. მანაც ვერ მოახერხა ჩამოსვლა ავადმყოფობის გამო და აი ეს დიპლომი გადაეცა მის ვაჟიშვილს ლევან ჯიშკარიას. ახლა სალაპარაკო და გასახსენებელი ძალიან ბევრია, დრო შეიძლება არც კი გვეყოს, მაგრამ მაინც პირველი სიტყვა მე მინდა მივცე ქალაქ წყალდუბოს გამგებელს ბატონ კონსტანტინე მამისეიშვილს, რომ გვითხრას ჩვენ რა ხდება წყალდუბოში. მე რამდენჯერაც ჩავდივარ, უკეთესი და უკეთესი ვითარება ხდება იქ და ეს მისასალმებელია, ძალიან საინტერესოა, პროექტებიც უამრავია და განსაკუთრებით კიდევ ვამბობ აღსანიშნავი ის არის, რომ აი ქალაქ წყალდუბოს აი ესეთი დაძმობილება გააჩნია ქალაქ კირიათ იამთან და ეს ურთიერთობაც მე მგონი ყოველდღურად ვითარდება და ძლიერდება. ბატონო კახა, დიდი მადლობა პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. რაც შეეხება წყალდუბოს, ამ ორი წლის განმავლობაში, სამი წლის განმავლობაში ძალიან დიდი და ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა მარტო მსოფლიო ბანკის მიერ მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით. ამ სამი წლის განმავლობაში დაიხარჯა რეაბილიტაციისთვის 50 მილიონი ლარი. მთლიანად იქნა გამოცვლილი ცენტრალურ ტერიტორიაზე მიწისქვეშა კომუნიკაციები, ასევე ცენტრალური პარკი, რომელიც უნიკალური პარკი გვაქვს ჩვენ 75 გექტარზე, მთლიანად მოხდა მისი რეაბილიტაცია, ასევე ციტმის რეაბილიტაცია მოხდა, რამოდენიმე ადმინისტრაციული შენობის რეაბილიტაცია მოხდა, მოწესრიგდა ტურისტული ინფრასტრუქტურა. გარდა ამისა, ჩვენს მიერ რეგიონული განვითარების ფონდის მიერ, ადგილობრივი ბიუჯეტის მიერ, ასევე იქნა დაფინანსებული სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც აი ხელს შეუწყობს თვითონ მომავალში და უკვე დაწყებულია ინვესტორების ინტერესი, ძალიან დიდი ინტერესია დღეს მდგომარეობით წყალდუბოში ინვესტორების მხრიდან. უკვე სამი სანატორიუმი ფაქტიურად გაიყიდა, აქ როგორც უცხოელი ინვესტორები შემოვიდნენ, ასევე ადგილობრივი ქართველი ინვესტორიც არის ერთი და ჩვენი მიზანია უფრო მეტი ინვესტორი შემოვიყვანოთ, უფრო მეტი ტურისტი შემოვიყვანოთ, უფრო მეტი პოპულარიზაცია გავაკეთოთ ჩვენი ქალაქის, ვინაიდან ყველას გვახსოვს იმ პერიოდში, როდესაც აყვავების ხანა იყო წყალდუბოსი, ყოველწლიურად 150,000-დან 200,000 ტურისტამდე შემოდიოდა დამსვენებლამდე წყალდუბოში. დღეს დღომარეობით დინამიკა ზრდადია ტურისტების, აი ბოლო 3 წლის, 4 წლის სტატისტიკა რო ვაკეთოთ, თვითონ ტურისტების და დამსვენებელთა რიცხვი იზრდება, მაგრამ იმ ციფრამდე ჯერ ძალიან ბევრი გვაკლია, მაგრამ იმეც გამოვთქვამ, რომ აი ძალიან მალე ეს ორი ნაბიჯების გადათმით ჩვენ მივალთ იმ დონეზე, რომ და ერთად ყველანი გვაქცევთ წყალდუბოს ევროპაში ერთ-ერთ თანამედროვე და მიმზიდველ ბალნეოლოგიურ კურორტად. ვიზმენეს ასეთი ძმობილები გვყავს ისრაელში ჩვენ. ბატონო მურად, იარუსლავის ბატონო, თქვენ პირველად რო აბრძანდებით ამ სტუდიაში, ეს იცის ჩვენმა რადიოსმენელმა და მე არ შემიძლია ხაზი არ გავუსვა თქვენ დამოკიდებულებას საერთოდ ყველა იმ ადამიანებს მათ, ვინც ინახავს ქართულ ებრაული 26 საუკუნოვან მეგობრობას და აი წლევანდელი წელიც კიდევ განსაკუთრებული იმით არის, რომ აი ეს ძმობა, რომელიც ჩვენ შორის არსებობს 26 საუკუნე, თქვენ კიდევ უფრო აღრმავებთ აი წყალდუბოსთან და არა მარტო წყალდუბოსთან. მე ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ სხვა ქალაქებსაც დაუმეგობრდებით საქართველოში. მე ახლა ჩვენს რადიოსმენელს ისიც მინდა უთხრა, რომ აგერ შემოგესწრო სტუდიაში ცნობილი კინორეჟისორი ბატონი მიხეილ ჯავრელი, რომელსაც ასევე როგორც ჩვენ ძალიან დიდი მეგობრობა გვაქვს ჩვენს ებრაელ თანამოძმეებთან. მოგესალმებით ბატონო მიშა. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. ბატონო მურად, აი თქვენი დამოკიდებულება, თქვენი ემოცია, თქვენი ეს დელეგაციის ჩამოსვლის მიზეზი და ბიზანი რა იყო? ეს ბატონო, მოდით ვიდრე კონკრეტულად 12 ნოემბრის ამბებზე ვისაუბრებდეთ ახლა და რომელ ქალაქებს დაუმეგობრდება სამომავლოდ ბატონი მურადი, ეს კიდევ სხვა თემა, მაგრამ დაუმეგობრდა უკვე ხაზის რადიოს. კი,
და ეს იყო 2015 წლის 20 მაისი. და დაუმეგობრდა როგორ ვატირეთ ადამიანის სტუდიაში. მე მგონა უნდა გავიცინო რა წამოვდივარ რადიოში და ვითუმეტეს გამოდოდა ეკლო სურპრიზი გამიგია მატირა. სულ რაღაც სამწუხაროდ იქნება ალბათ. ჩანაწერია ჩვენს მსმენელს შევახსენოთ და რადგან ინახავს ჩვენი არქივი ამ შეხვედრას, სიამოვნებით გაუზიაროთ ერთმანეთს. მე შევნიშნე თქვენს საუბარში შემორჩენილია ქუთაისი და ძალიან კარგად იქანა აქანა დემეხმარება. ესე იგი ათქვია ჩემ ლაპარაკზე, ხო? არის. ამიტომ მე თქვენ ახლა თუ მღერით ბატონურად. აო, კი, მღერი, ოღონ არ ვიცი, ვინ გამხილა ეს კალბატონ ლეილა ვიქრება გამხილა. არა, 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 ნამდვილად ისე ვიკითხე, ინტერესტი. არა, ისე თქვენი ხმის პატრონი უნდა მღეროდეს. კი, მღერი, ოღონ არ სათარ გამოსულა სიმღერაზე, ვე? მე სახში ვღერი ბოლშევიკთან ერთად. ქართულ სიმღერებს თუ ღინებთ ხოლმე? სულიკო. კი, სულიკო ძალიან მიყვარს, ოღონ სიტყვები იმდენად არ ვიცი. და კიდევ ერთი მომღერალი არის ჩვენთან, ილია მაცკებლიშვილი. ძალიან კაი სიმღერა აქვს ბატონ ილიას, თოვლი მოსულა თბილისში თუ იცნობთ, და ეს ყველაზე კაი სასიამოვნო სიმღერა არის კიდე ჩემთვის, და სულიკო ძალიან მინდოდა რომ ესწავლა ეს სიტყვები და შეფერებული ვარ ბატონ ილიასთან, რომ მეორე დროსა ჩამოვალა. არა, მე მაგ დაწერილი ბატონ თინასთან როცა ვიყავით ბატონ ილია იმა დამიწერა, თინას იმშელაშვილთან როცა ვიყავით დამიწერა სიტყვები, ოღონდ ქართულად დამიწერა. ახლა არის ის იმა რომ ქართული წაიწერა და კითხვა არ ვიცი, ოღონდ უნდა გადათავგმო ეს სიტყვები. უნდა ვისწავლოთ. ესე სიმღერა უნდა ისწავლოთ კიდე ბატონო მურად. აი ეს. გუთაისო ჩემო ჩემო. ნახო და. გულისამულედან ლამი სამომენტო. იუსამიბერა, იუსამოსიაში მაიბერა. ძველი დაჭრის ხიდი ძველი წაუმივა ახლა ეს არ უნდა გეკეთათ მართლა ძველი წაუმივა ახლა მომენა და ძლიერა კეთები ბიჭო ძველებურად მშვიდა და თლებს ბავშვობის სეზონ შემოვირბენაგება სათაფლიცებო Vionis mi shubad, shubad kawis bremso. Batsam, otsvele visar tebu vizya. ცნებებით რა ინთება ქუთაისს. აი ესე დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ღიგინ-ღიგინით გავა დამოწოცხლეთ ეს ახლა. როიცოდეთ ქალბატონო ეკა? როცა ჩავედი ისრაელში, მე მითუმეტეს ეს პროგრამა რო დამთავრდა, ჩავედით ისრაელში და მომნახე ეს სიმღერა და როცა დამერეკავს ჩემი კაი ამხანაგი, ადგილობრივი ამხანაგი როცა დამერეკავს, ეს სიმღერა მერეკავს. აჰა. და სულ მახსოვდება ეს სიმღერა. აი ძალიან კარგი. ეს არ დამავიწყდება ქუთაისში. არ დამავიწყდება სიმღერის ჩაწერა და მოხდა ბატონო მურად. ანუ ეს სიმღერა რომ მოგასმენთ თქვენ ბძანეთ რომ არ ვიციო სიტყვები და ხა აყევით და ვისწავლიათ. აღვი, ვითომ ახლა ვისწავლია. შესანიშნავია. დაუწერეთ. კი ბატონო, გისმენთ ხა უკვე 12 ნოემბრის შთაბეჭდილებები გაგვიზიარეთ. დიახ, კიდომ ერთხელ მოვესალმებით ჩვენ ვის გვისმენს რადიოში და უმესლი მადლობა მინდა რომ გადავხადო ბატონ კოკას რომ მოგვიწვია ამ ზეიმზე. ისედან ძალიან ხშირად ჩამოდიან დელეგაციები საქართველოში, ოღონ მინდა ეს ხაზი რო გაუსვა. ჩვენ დელეგაცია როცა ჩამოვდივართ საქართველოში, ეთ მიზანზე ჩამოვდივართ, მინდა რო გამაგდეს ეს ურთიერთობა, ეს დაძმობილობა და ეს ხიდი რაც გავაკეთეთ ბატონ კოკასთან ერთად, ეს გაფართოვდება. და მითუმეტეს კიდევ არის რამოდენი გზა გასავლელი, ოღონ ერთად გავივლით ამ გზაზე და გამაგდება ჩვენი ამხანაგობა. ამ დაძმობილობით, რა თქმა უნდა, ამოუდგებით ბატონ კოკას,
რაც შეეხება ტურიზმზე, რაც შეეხება ბავშვების გაცნობა თიმორის დელეგაციები და კულტურის ეკმეზე. ვარაფერზე ამოუდგებით ბატონ კოკას და ბატონ კოკა ჩვენ გვერდში იქნება და ჩვენ იქნებით ბატონ კოკას გვერდში. ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო. ბატონო მიშა, ჩვენ დამოკიდებულება, ჩვენი ურთიერთობა. ხო, მინდა გითხრათ, თუ ჩემი დამოკიდებულება ცოტა არაორდინალურია, ხა მეგობარი არ ვარ, ცოტა ჩემი ძმა არის ნამდვილი, ცოტა ზაური დათოს, ათნი არიან, ათნი იყვნენ დედმამიშვილები. თალბატონი ლუბას და გაბოშვილები, ეხა ფილმი გადავიღე, რომელსაც ქვია ასე ქვია გაბოშვილები და აქ სწორედ აი შოთა, ზაურია, დათვა ეს ოჯახებია და ნუ ამას მაყურებელი მალე იხილავს. მაგრამ ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა ამ პიროვნებაზე, ბატონ შოთა წვენიაშვილი, ეს არის სრულად განსხვავებული ადამიანი ხელოვნებაში და არამატო ქართულებაში, ჩვენში, ქართულებში და ქართულებაში, მე არ ყოფ ამას. ერთიანად წარმოვიდგენ, ცოტას ვამბობ ქართულებრელი, ეს ნიშნავს ჩემთვის, ეს ქართველი და ქართულებრელის ერთეიგივეა. ეს არის დაახლოებით 40 წელზე მეტია, 45 წლამდეა, რაც რომ მოღვაწეობს ისრაელში და 10 თაობაზე მეტი გაზარდა ბატონო შოთა, მაგრამ თავი იცით რა არის? აი დღეს ბავშვებმა რო არიციან ქართული სამწუხაროდ ეს ტრადიცია ნენა ხრება, იმიტომ რომ სადაც ბებია და ბაბუ არ არის, ეს ქართულს ვეღარ სწავლობ, იმიტომ რომ შობლები მუშობენ, ამის დრო არ აქვს. ხო და შოთა სწორედ ამას აკეთებს, რომ ეს ბავშვები აქ ქართულს ასწავლობენ, ქართული სულიც აქვთ, სიმღერა ესმით, სიტყვები ესმით და უკვე ეზიარებიან ამ ქართულს ყველაფერს. ეს არ უნდა მოკლეს, იმიტომ რომ ერთი 40 წლის წინ ამბობდა ეფრაიმ გური, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყავს და ერთმანეთს პატივცემთ, ეს ცნობილი ფაქტია, მაგრამ თავარი ახალგაზრდობა დავაკავშიროთ ერთმანეთს. ხო და ხე აგერ კიდე მურადია ჩემი ახალგაზრდა მეგობარი ფიზიკი, ეს არის მინდა გითხრათ, რომ აი ვიდანაც ცოტა დრო გვაქვს ცხოვრებაში და ეთერშიც არა, პირდაპირ ვიწყვერ, ეს არის ბწინვალე პიროვნება. პიროვნება მე ძალიან ვაფასებ ადამიანებს, ეს მისულიერებას, პატიოსნებას, სიწესიერებას, პროფესიონალებს. ეს არის ერთ-ერთი სამაგალითო ადამიანი და მიხარი, რომ ჩემი უმცროსი ძმა არის. და ეს რასაც ამბობს, ეს ამ საქმეს გააკეთებს. აი თავს დავდებ, რომ ეს ორი ადამიანი არის ის ხალხი, რომლებიც სიტყვას ასრულებენ. და ეს ცხოვრებაში ჩანს. აი ბატონი კოტე გავიცანი ძალიან მიხარია და მაგალითი სხვებმაც უნდა აიღონ, რომ ასეთი ენთუზია, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო, არის არაჩვეულებრივი ქვეყანა. ჩვენ რაღაც მოდელებს რომ ვეძებთ, არ უნდა ვეძებთ, აგერ არის ისრაელი, ნებისმიერი სფეროთ განათლებიდან დაიწყე, ნებათ ჯარის სისტემები არის დალაგებული და ამ ხალხს უნდა ჩვენი დახმარება, ჩვენ გვერდზე დგომა. და იქ არიან ძალიან, მე შარშან წინ როცა იყო იუბილე 26 საუკუნეა, დამიკვეთა ჩვენმა სახელმწიფომ საიუბილე ფილმი. და მოგზაურობდა ყველა, რაც მოვასწარი, წარმატებული პიროვნებები გავიცანი. ნუ ვერ წარმოიდგენ ჩვენი თემიდან რა წარმატებული პიროვნებები არიან ახლა დღეს ისრაელში და დოქტორები და რა ვიცი, განსაკუთრებით ექიმები, ფილოლოგები, მხატვრები, მომღერლები, აი ქორეოგრაფები. ეს ხალხი მზად არის, რომ ჩვენ გვერდით იდგნენ. და მაგალითი ბატონ კოტესგან უნდა აიღონ სხვებმაც, რომ ეს ხიდები გაძლიერდეს, გამრავლდეს. ქართულენ არ უნდა დაიკარგოს, სულ ისედაც არ იკარგება. ეს არის დიდად მადლიერი ხალხი ჩვენი ქვეყნის. მე არამარტო აი სამოქალაქო პირ რაბინებთანაც მეგობრობ და ყველა თითქმის აი ხაიფიდან დაწყებული, აი ლუდამდე დამთავრებული, ყველა ლოცვაში ვარ ნამყოფის. სალოცავში ლოცვას ეძახიან ებრელები სინაგოგას. და ყველა რაბინი როგორც ეს მეუნდა ჩვენ ყოველთვის ყოველ ლოცვაში მოვიგონებთ საქართველოს, იმიტომ რომ თორაშიც გვიწერია, რომ საიდანაც ჩვენ მოდიხარ და სადაც სიკეთე გაქვს ნანახი, ის ყველა არ უნდა დაივიწყო და ნახა ესენი რო არ ივიწყე, ჩვენ აღარ გვახსოვს საქართველოს და თქვენ ალბათ ძანდებოდით ისრაელში, ხო? ვერ ნახავთ საზოგადოებრივად ვერც ერთ ქვეყანას ვერ ნახავთ, სადაც არის შენახული ქართული ენა, სიმღერა, სული, განწყობა, ყველაფერი. ქართული პატარა საქართველო გეგონებათ რა. ბატონო მიშა, ჩვენ ერთი მსმენელი გველოდება, დიდი ხანია მოვუსმენოთ და არა, დავაგზავნებ საშუალება, მე ბოდიშს გეხდით რომ. ისმენთ ერთი ხარ. მოგესალმები და როგორ შემეძლო ჩვენს დიდებულ სტუმარს მასპინძელს ხალხზე ხაზის რადიო, ჩვენი საყვარელი მართლაც რადიო და
ხალტუბოდან გეხმიანებით, სრულიად უსინათლო ექიმელა და ქაროსაინძე, ბატონო კოტე, ისე კონსტანტინე მიშელ ამაზად აღნიშნა ხალტუბლობა და ბატონო ვანო, თქვენ იქ ბრძანდებოდით, როგორ ვერ შეხვდით, მაგრამ ჩემი შეზღუდული შესაძლებლობის გამო მოხდა ეს ყველაფერი და მომიტევე და თქვენ სტუმრებს დიდი სიყვარულით, მე ვესწრებოდი და ყველა იმ მონაწილეს, რომელიც იქ იყო ოპერის სოლისტები, სტუმრები, მასპინძელი და ყველა ცხადულს, რომელმაც კი მიიღო ცხადულო საპატიო წოდება, ყველას ულოცავ, განსაკუთრებით ჯუმბერ ჯიშკარენს, რომელთანაც ერთად ერთ სანატორიუმში, სანატორიუმ საქართველოში 15 წელი ერთად ვიმოღვაწე, ვიმუშავეთ უბრალოდ. მე დიდი მადლობა მინდა ყველას, ჩვენს ხელმძღვანელობას, ცხადულოს ხელმძღვანელობას, ესოდენ კარგი ღონისძიების ჩატარებისათვის და იმ სტუმრებს, რომლებიც ჩვენთან იყვნენ, მართლა 26 საუკუნე კერა ამატირა 45 წელი წასული ვარ აქეთნა და ლექსი თქვა ისეთი, უცრემოდ ვერ გამოვედი და დიდი ოვაციაც დაიმსახურა. მადლობა, მე ის ლექსი მინდა ბატონო ვანო, როგორმე მომაწოდოთ მე, როგორმე ის ლექსი, რომელიც აი ბატონიშო, ბატონიშო და გვეპყრის იმ ლექს ჩავიწერე ჯამრთელობა ხანგრძლივდა, მრავალჟამიერი იყოს ჩვენი ერთიანობა და ერთობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აგერ ჩვენი ერთგული მსმენელი ქალბატონი ელა და როა წყალდუბოს სახია შეიძლება ეთქვას ჩვენ გადაცემებში არასდროს არ ტოვებს გამოხმაურების გარეშე და მე არ ვიცოდი რომ იქ იყო თუ არა, ნახავდი აუცილებლად. წუხდა კი თქვენ რომ ვერ შეგხვდათ და ბატონიშოთა ეხლა დავითმოთ მას, მითხოთ ეს ისეთი შესავალი ქონდა ეხლა გამატონება და სჯობს რომ მასთან საუბარი გავაგრძელოთ. თქვენ წყალდუბოში მართლაც ფურორი მოახდინეთ, ისეთი გამოსვლა ქონდა ემოციური როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ემოცია სიყვარულს მოაქვს სხვაც არაფერს და ეს სიყვარული იყო გამოხატული თქვენ გამოსვლაში იქ და აი თქვენი დამოკიდებულება არის საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის, აი ქართულ ებრაულ 26 საუკუნოვან მეგობრობასთან დაკავშირებით. როგორია თქვენი დამოკიდებულება? პირველ რიგში მოგესალმებით. ოხარული ვარ. დიდი მადლობა მოწვევისათვის თქვენ სტუდიაში და ეს იმის კიდევ ერთი ნიშანია, რომ ჩვენი ურთიერთობა ქართულ ებრაული და ორი სახელმწიფო შორის, საქართველოსა და ისრაელს შორის ეს გადებული აი მტკიცე ხიდი, რომელიც გაიდო წლების განმავლობაში, აი იმის დამადასტურებელია, რომ და ეს კიდევ ვართ ჩვენ უპირობოდ საქართველოში. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი მიზანი ჩამოსვლისა ის იყო, რომ ბატონი კოკა ქალაქ წყალტუბოს მერმა ოფიციალური ვიზიტით მოგვიწვია საქართველოში და თქვენ უკვე ხაზი გაუსვით, რომ მიმდინარეობდა ქალაქ წყალტუბოში ზეიმი, ეწოდებოდა წყალტუბოს შემოდგომა, რა შემოდგომის წყალტუბო და თქვენ უკვე თქვით როგორი აღელვებით, როგორი ოვაციებით, როგორი უმაღლესი დონით შეზდგა ეს კარგი საღამო ზეიმი და საერთოდ იყო ყოველდღე ზეიმი ქალაქ წყალტუბოში. ამ ხელმძღვანელების და ქართველი ხალხის, აი ქართველი მაცხოვრებლები, თვითონ წყალტუბოს მოსახლეობა, ხო, ისე ლამაზად შეხვდა ამ ზეიმს, ამ დღეებს და განსაკუთრებით აი სტუმრები რო ვიყავით ჩამოსული, ნაბის ვერ გადავდგავდით, რომ ან ტაში არ დაეკრათ, ან გამარჯობა ტკბილი სალამი არ ეთქვათ, ან და სულ ტუჩზე კოცი, აი ხელებით ასე გიშვებოდნენ, ისეთი ჯირფას და თბილი ხალხი არიან და ეს ჩემთვის არ არის ახალი, არ არის გასაკვირი, რომ ქართულ ებრაულ ურთიერთობა თამატიანე 26 საუკუნეს მოითვლის. აი ჟამთა უამრავ სიავეს ისტორიის ქარტიხილებსა და კატაგრიზმებს გაუძლო ამ ორი ერის ურთიერთთანაცხოვრებამ თვითკუთხეულ ქართულ მიწაზე. აი ასწლეულების მანძილზე კეთილმა ურთიერთობამ, ჭირისა და ხიმის თანაზიარობამ, ქართველობასა და ბიბლიურ ერს შორის ურყევი მეგობრობა და ძმობა დაბადა
და ის ბუნებრივად მოხდა და განვითარდა, რომ აგერ დღემდე არც ქართველსა და არც ებრაელს აზრათაც არ მოსულიათ ეკვლიათ ამარ ნახული ურთიერთ კავშირის სანიმუშო ფენომენი. აი ეს ფენომენია, რომელი ფენომენიზდაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. ეს დიდი მეგობრობა, სიყვარული, ურთიერთ დამოკიდებულობა, აი თბილი მიღება და მონატრება როგორც საქართველოსი, ქართველებრელებისა, ასევე ისრაელის საზოგადოებიდან. მე მაგალითად საქართველოში, როდესაც დავიბადე იმ წელს, რომელიც წელიც იყო, ხო, იმ დღიდან, დაბადების დღიდან, ჩემი საქართველო, ეს ალბათ სანავიცოცხლემ გულიდან არ მოირიცხება. მართალია მე ისრაელში ვცხოვრობ და ისრაელია ჩემი мама პაპათა აი ისტორიული სამშობლო და ამან წაგვიყვანა ჩვენ ამ ისტორიულმა გამოძახილმა პოვა ჩვენი აღთქმა ჩვენი გასვლა საქართველოდან და მინდა ხაზი გავსვა არა იძულებით არავითარ შემთხვევაში ესე ბატონო შოთა ებრაელებს რო ძალიან დიდი სიყვარული შეუძლიათ ეს ამაშიაც ჩანს რომ დაנגრეული გაპარტახებული განადგურებული განდევნილი ებრაელობა მაინც დაუბრუნდა თავის სამშობლოს და თავის მიწა-წყალს. აი აქ ჩანს სწორედ ებრაელის თვისება და ებრაელის ხასიათი. აი თუნებას დამთავრდა, აი ზუსტად რაც თქვენ თქვით, აქ მე ხას გავუსვამ ამ ისტორიულ ორი მსმენელი გველოდება ბატონოშოთა და აზრი რომ არ გაგიცნობთ, მეორე განვაგრძელოთ. ალო. ალო. მოგესალმებით. ისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა გენაცო. მოგესალმებით. ცოტათი იმედ გაცრუებული ვარ. ებრაელი ხალხის მიმართ მიუხედავად ჩემი დიდი სიყვარულისა. ესე იგი საქმეშია, ჩემი შვილი არის ძალიან კარგი იურისტი და იმის გამო რომ თუნდაც სამსახური ეშოვა კომპანიებში, სადაც ებრაული წარმომადგენლობა არის, მან ფრთხინვალეთ ისწავლა ივრიტი. მიუხედავად ამისა სამსახურში ვერსად ვერ მოეწყო და დადეს ესე ბავში ივრისტი არის თავისი ისაუბს ოფისი მაგ ти ханхаус ханара და აი ესე რა საცხოვრობს ნახერად შევრები ვარ თბილისში მადლობა ეს მე მაინც ვიტყვი რომ ცოტა ისეთი თემაა, ასე დისტანციურად, ასე პირდაპირ ეთერში ამაზე საუბარი, ცოტა ძნელია და მით უფრო მასშტაბურად ებრაელობისადმის აკეთება. ესე მაინც ხო, აი ეს არის აქ, შეიძლება ერთი კონკრეტული პიროვნება იყოს ახლა, ყველგან არის ცუდიც და კარგიც, მაგრამ საერთოდ გავრცობა არ არის სწორი. მე თვითონაც როცა საუბრობთ, რომ ეს ფაქტი ხდება თბილისში, ბოდი სუხტი, შესაძლოა არასათანადო ყურადღებას ვაქცევთ ამ შემთხვევაში, მაგრამ არ არის ის ფორმატი ამ თემის განსახილველად. კიდევ ერთი ცნობილია, ისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა დღეს. მოგესალმებით. მადლობა სპიკერი გადაცემებისთვის. წინა გადაცემა რო იყო ებრაელებზე, მე მეგონა ჩავერთე და გითხარით ჩემი აზრი, მაგრამ ავყოფილ ვარ ეთერში და ეხლა ვსარგებლობ. ებრაელები ჩემთვის ძალიან ახლობლები არიან. ქუთაისში ებრაელთა უბანში გამიზარდე. სკოლაში და სენაკში მე უახლოესი მეგობარი ებრაელი მყავდა. არაჩვეულებრივი პიროვნება ადრე გარდაიცვალა და ეხლა მინდა უფრო იმიტო გირეკავთ რომ გითხრათ. სენაკში აღინიშნა ბატონ ჯემალ აჯიაშვილის იუბილე. სარშან წინ დიდი ამბით, ასე რომ თქვა, დიდი პატივისცემით და იქაურმა მცხოვრებმა ზაირა ფაჩულიამ, ინჟინერ-ტექნოლოგმა სპეციალობით დაწერა წიგნი სენაკი საქართველო მეოცე საუკუნე ებრაელები. ამ წიგნში ებრაელებზეა სენაკელ ებრაელებზეა საუბარი და ბევრ პიროვნებას ახასიათებს. მათ შორის ჯემალზე უნდა იყოს იქიდან იყო. დიდი არის გურამ ბატიაშვილზე. ეხლა მე არ მახსენდება ყველა გვარები ზოგს, ვიცნობდი ზოგს არა, მაგრამ თვითონ ეს ფაქტი რომ აი რიგითი ქართველი წერს ასეთ წიგნს თავისი ინიციატივით. აი ეს დიდი ეს არის მაჩვენებელი იმისა თუ რაოდენ ახლობლები ვარ და რა პატივსაცემთ. და ბატონო ვანო, აგრეთვე ნოდარ ჯალაგუნიას აქვს ორი ლექსი ებრაელებზე მიძღვნილი. საკმაოდ კარგი ლექსებია, განსაკუთრებით ერთი შენ ებრაელო, სადაც გამოცემულია იმ მართლა ებრაელი ხალხის მთელი საუკეთესო თვისებები და დიდი პატივისება მის მიმართ. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას კი. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა. მოგესალმებით, აი ბატონო შოთა. გავწყვიტეთ სწორედ იმ
ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაც ქართულსა და ებრაელთა შორს. სიახეს რაც მოვისმინე სამწუხაროა, მაგრამ სამწუხაროდ ხდება ახალ ცხოვრებაში სახელმწიფო ყველაფერია. არა, თანახლა ეს დადებითი და უარყოფითი ხდება ისრაელში, ხდება აქ. დიახეს, მაგრამ ის იმას ანიშნავს, რომ ყველაფერი ღმერთმა დაგვიფაროს. ხო, არა. ვერ მინუსით არის. დიახ, იყო საუბარი. ეხლა აქ იქნება საუბარი, რა თქმა უნდა, ურთიერთი კავშირი, მიზანდასახულობები, ბატონი კოკა, ჩვენი წყალტუბოს ქალაქის მერის დადებითი მხარე, რაც არის მათი ინფრასტრუქტურა შესანიშნავად განვითარდა ქალაქში, მე მინდა ხაზი განსაკუთრებით გაუსვა, ვინაიდან ცოტა გადაუხვიე თემას და საერთოდ ბატონმა მურადიმ შესანიშნავად გაუსვა ხაზი და ისაუბრა ურთიერთკავშირს და მიზანდასახულობებს, რაც უნდა მოხდეს, როდესაც ხდება ეს ქალაქებს შორის დაძმობილება, ორ ქალაქს შორის და საერთოდ ამისანა დაძმობილები, ჩვენ ძალიან ვეფორმდუმები, ბევრი გავაფორმეთ და მხოლოდ ეს ჩვენი მიზანია, რაც ბატონმა მურადიმ ხაზი გაუსვა კიდევაც და ბატონმა კოკამ, რომ ესე იგი იყო ეს, რაც შეიძლება განვამტკიცოთ, გავაძლიეროთ და შევისისხორცოთ და ჩვენს მომავალ თაობას გადავცეთ ის დიდი სიყვარული და მეგობრობა და აი დახმარება ერთმანეთში ურთიერთ პატრიცემა, რაცაც ქვია აი მეგობრობა, ნამდვილი მეგობრობა. და ეხლა თუ მე მინდა მაინც ის ისტორიული ფაქტი აღვნიშნო, რომ ეს ახლა ბევრმა გამოძახილა, ხა მე ორ სიტყვაში მოვისმინე ბატონი, არ ვიცი ვინ იმზადდებოდა, მაგრამ მე მაინც ეს ტრაგიკული ისტორიები და ასეთი რამეები ხდება ცხოვრებაში. მე პირადად შეიძლება გადავხვიო ხო და ვიტყვი და ამ ისტორიას აი თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ გადავცემ საზოგადოებას. არც ერთ ერს არ გადაულია იმდენი ტანჯვა და წამება, რამდენიც ებრაელთა ერს თავს გადახდომია. ამოდეს მე დიდებულსა და სახელგანთქმულ ერს ბედმა არ გუნა სიმწარე და გამოაცალა სამშობლო. აი ჩაათესლა უცხო ქვეყნებში, სადაც ებრაელებს მოელოდათ ყოველგვარი ტანჯვა და წამება. წერს ილია ჭავჭავაძე ებრაელთა კითხვისადმი მიძღვნილ თავის ერთ-ერთ სტატიაში. ტანჯვა და წამება თითქოს ოდითგანვე დაებედა ამ უძველეს ერს, ჩვენ შთამომავალნი აბრამისა, მეფე ნაბუხადნაცერის რისხვას განრიდებულნი 2600 წლის წინათ გადავიხვეწეთ. ბაბილონით გადავიარეთ კავკასიონი, მივაღწიეთ საქართველოს, მივადექით მცხეთას ტახტს ქართლისას, როგორც მოხარკე. ენა ქართული განსხვავდება ყველა ენისგან, ერი ქართველი განირჩევა ყველა ერისგან. ამიტომ ჩვენ სრულად ვიგვეთ ქართლოს მეფის დედულ მამული, თუმცა დაგვიწყნია დიდი მოშეს მიერ სინაიდან მხრები ჩამოზიდული თორა, რომელიც გაგვაჩნდა მხოლოდ ნუგეშად და ერთგულ მეგზურად. ასრულდა ისაიას წინასწარ მეტყველის ჩვენთვის მოცემული პირობა. შეკრებთ მსოფლიოს 4 კუთხივ გარდახვეწინებს და დაგაბრუნებთ მეციონში უცილობელად. ეს ხომ ვასწავლა აკაკი გოსანთმ გოსანმა, ვისაც არ უყვარს მშობელი დედა, ის მის მაგიერ ვერასდროს ვერვის ვერ შეიყვანებს და ვისაც ზურს თავისი სახლი, ერი და მოდგმა, მას არ გაუღებს არაკაცის სამყოდ კარებს. 26 საუკუნე ერთგულად ვზიდეთ ბეტკრული ხიზნის მძიმე ჭაპანი და ცრემლით შევტრფოდით სიონის მთის შუქურვარსკვლავებს. ეს შუქურვარსკვლავებია, რომელიც ჩვენ წამედით მართალია საქართველოდან, მაგრამ უბრუნდებით იმ სინათლით, იმ ციტბო გულით, იმ გაგებით და იმ სიყვარულით ჩვენ საყვარელ საქართველოს, რომელიც საქართველოს მხრივ ჩვენ ტოტიზე ჯდარმი საუკუნების მანძილზე ის ტოტი არ მოგვიჭრია. იმ ტოტზე ისევ ვზივართ და ვეფერებით ქართველ ხალხს და ქართველი ხალხი გვეფერება ჩვენ. დროებით შევწყვეტა ამ საუბარს.
ახლა ჩვენ სტუდიაში სულ რაღაც 10 წუთი დაგვჭა 15 მსმენელთან ურთიერთობისთვის 240-91-92 შეგიძლიათ დაგვირეკოთ. ოდნავ შემოგწონთ. ძალიან ბატონო მიშამ ხაზი გაუსვა და აღნიშნა თავის სიტყვაში ის ურთიერთობა და ის დამოკიდებულება ვთქვათ რაც ისრაელში ასულ ებრაელებს გააჩნიათ. ახლა მე მინდა პარალელი გავავლო ამ სიყვარულთან დაკავშირებით, რომ აი ბატონი მოშე ელიკი ეს არის ისრაელში დაბადებული პიროვნება, მაგრამ აი მნიშვნელოვანი ისაა, რომ მიუხედავად იმისა, რომ იქ არის დაბადებული, მან ქართული მაინც ისწავლა და იცის და აი საიდან და როგორ მოხდა. მეგესალმებით გრამშვიდობის ყველა რადიო მსმენელებს. მოდის მოვიხდით, ჩემი ქართული არ იქნება ბატონის შოთესნაირი, მხოლოდ ისრაელში დაბადებული ვარ. ჩემი მშობლები აქედან წავიდნენ, ბოლშევიკები იყვნენ, თითქმის ითქმება мама ჩემი ზესტაფონიდან, დედა ჩემი ფოთიდან და ჩვენ დავიბადეთ ისრაელში. მხოლოდ ჩვენი ქართული კულტურა, ჩვენი ქართული საქართველოს სიყვარული ჩვენმა მშობლებმა, ჩვენმა ბაბუა ბებიამ გვასწავლენ და ასე ურთიერთობა ჩვენ გულებში ჩადენ და ჩვენ ამას ვაკეთებ ჩვენ შვილებთან ერთად. ეს ნამდვილად არ არის ნორმალური რაც ხდება, იმიტომ ყველა ადამიანს ყავს ერთი დედამშობელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყავს ორი. ერთი ისრაელი, ჩვენი ისტორიული დედამშობელი და მეორე საქართველო, სადაც ჩვენი მშობლები, ჩვენი მამა-პაპანი დაიბადნენ. და ორივეს გაუმარჯოთ. ჩვენ როგორც ებრაელები, მანამდე ისრაელი იქნება ძლიერი და მაგარი, ვერაფერი ვერ წაგვაქცევს. ეს შეგვინახავს, ეს რაც მოხდა 6 მილიონი, რაც ტანჯვაზე ილაპარაკა ბატონმა შოთამ, რაც ტანჯვა გაიარა ებრაელებმა ისტორიაში, ეს არ დაბრუნდება, იმიტომ ჩვენ ყავს ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ გვინახავს მხოლოდ და ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მეორე სამშობლოს, ჩვენ დედამშობელს საქართველოს არ დავივიწყებთ, რაც შეგვიძლია როდე ვეხმაროთ და ამოუდგეთ ხარში ჩვენ ქართველ მეგობრებ ძმებ, იმას გავაკეთებთ და ვეცდებით, რომ ამოუდგეთ ხარში. დელენიდი მადლობა და ჩვენ ორი მსმენელი გვაქვს. მსმენელები ხართ? შეიძლება? კი ბატონო, ბძანეთ. შევეკითხოთ. კი ბატონო, ესმით თქვენი ხმა. გამოსული ებრაელები მეტნი იყვნენ უკრაინიდან და რუსეთიდან გამოსული ებრაელები. იმათა კავშირი აქვთ ამ ქვეყნებთან ამჟამად? აი როგორც ასეთ როგორც კათოლიკეებს. ანუ თქვენ გულისხმობთ რუსეთიდან და უკრაინიდან ასულ ებრაელებს? ეს იმათონა ვკითხოთ ახლა. ასეთი დამოკიდებულება არის. შემიძლია ბატონო, თუ ჩვენ სტუმრებს თუ აქვთან ერთად. ეს ნუ არ არის ებრაელი ისრაელში, არავინმე ერი როგორც ქართული ერი. არავის არ უნდა თავის სამსობლოში როდაბრუნდეს როგორც ქართველი ებრაელები, უნდა ეს კავშირი. მით უმეტეს ჩვენი სურვილია და არ არის არც უკრაინელები, არც რუსები, არც მოლდოვანები, არც მაგარგულები, არც გერმანელები, არც ფრანგები, არც არ არის ამნაირი ჩვენი შეშანაშლები ქართველები, რომ უნდა საქართველოსი რო ჩამოვიდე. უნდა ეს ერთიეთობა, უნდა ეს ძმობა არ არის არც ნიშნავს. აი ბატონო მურად, ახლა თქვენ ძალიან კარგი დეტალს მოიყვანეთ და გაუსვით ხაზი სწორედ იმას. აი სწორედ ამიტომ აი არც რუსეთიდან, არც უკრაინიდან, არც გერმანიიდან, არც სოფლიოს არც ერთ ქვეყნიდან ჩასულ ებრაელებს არ უნდათ დაბრუნება. სწორედ ამიტომ შეიქმნა ქართული ებრაელის ფენომენი, რომ აი ეს ურთიერთობა, რომელიც საქართველოში ჰქონდათ, თქვათ აი ამ ურთიერთობა, ქართული ებრაულ ურთიერთობას რაც ჰქონდა, ამიტომ შეიქმნა ქართული ებრაელის ფენომენი. შეიძლება ესე გეოგრაფიულად ითქვას, რომ უკრაინიდან ჩამოსულია, ხო არა მომი უკრაინელი ებრაელი, ხო არა მომი ისრაელში თქვენ ვერ დაიგონებთ, რომ ესე მე ვარ უკრაინელი ებრაელი, ან რანგი ებრაელი.
მხოლოდ მხოლოდ ერთადერთი დამახასიათებელი ისრაელში არის ქართველი ებრაელი. სიამაყით იყო ქართველი ებრაელი. კი ბატონო, კიდევ გველოდები ამ სვენელები და მოსკოვი. გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა, თანასწორებანო. მოგესალმებით. გამარჯობა, ძალიან მიყვარ ხართ. საუკეთესო გადაცემა გახდა. ერთი პატარა ეპიზოდი შეიძლება გავიხსენოთ. ძანეთ. სამტრედიაში კულტურის განყოფილების გამგემ ჯერ კიდევ ბავშვს ახალგაზრდას 10 კლასი მქონდა, ახალ 11 კლასი დამთავრებული. თქვა რომ მიწაბოგირაზე ყურასთან ნახოს არის ეს სოფელი, გამეხსნა ახალი ბიბლიოთეკა. გასაკვირველია, უარს ვერ ვეტყოდი, იმიტომ რომ ძალიან დამაფასა როგორც ბიბლიოთეკის ერთგული მკითხველი და როგორც თითქოს სიგნიერი გონა და განახსენა ბიბლიოთეკა იქ. თქვენ წარმოიდგინეთ, ყურაში იყო შესანიშნავი კარგი ძველი ბიბლიოთეკა, მაგრამ ბავშვები რატომღაც სკოლის, ესე იგი ყურაში სკოლის ბავშვები და მათ შორის ძირითადად ებრაელები მოვიდნენ, მომაწყვდნენ, ასე რომ ვთქვათ, მოვიდნენ ჩემთან და კითხულობენ წიგნებს და არის ერთი ამბავი გატანილა ესა წიგნების საკითხვა და განსა და ანალიზი ამ წიგნებისა. ეხლა ეს ძალიან დიდი საქმე, დიდი დრო არის, რა ვიცი რომ ებრაელები ასეთი მოსანატრეებელი გამიხდებოდა, თორემ ყველა იმ ებრაელის სახელს ჩავიწერდი, ისი ახლოს იყვნენ ჩემთან ნიათე კლასელი ებრაელი ბიჭუნები და გოგონები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელია ბატონო. ანალო გამარჯობა. მოგესალმებით. ბატონო ანუ პირველ რიგში თქვენ გიხდით უდიდეს მადლობას ამ გადაცემისათვის და თქვენ სტუმრებს ძელი გულის ვესალმები. უნდა მოგახსენოთ ერთი რამე. ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა ყოველთვის ებრაელებთან, მაგრამ ეს თვისება, რაც ებრაელ ხალხს გააჩნია, პასუხისმგებლობისა და სხვა ადამიანის მიმართ ნდობის, მე მგონი ქართველებს ამ დროზით არ გაგვაჩნია. აი გეტყვით ერთ მომენტს, სტუდენტი მკავდა დათო ელიგულაშვილი 90-იან წლებში, როდესაც ჩვენ მაშინ არ იყო საგამოცდო ცენტრები და უშუალოდ სემესტრის საგამოცდო პერიოდში გამოცდის დღეს ისაც ვაცხადებდით, ვინც კარგად სწავლობდა ფერი სემესტრის განმავლობაში, რომ თქვენ ავტომატურად მიიღეთ ნიშანი. და იყო დიდი ჟირი ხივილი, ესეთი სამი ან ორი იქნებოდა, რომლესაც უხაროდათ. მოვიდა ეს ახალგაზრდა ჩემთან და მეუბნება, ქალბატონო ლალი, მე მთელი კვირა დღე და ღამე მეცადინეობდი, მე უნდა წავიდე ისრაელში და უნდა გამოცადო ჩემი თავი, მე არ მინდა ავტომატური ნიშანი. საკმაოდ დიდი ხნის გამოცდილება მაქვს, მაგრამ ასეთი შემთხვევა არასოდეს არ მქონია. ისმით რიში თქვა და ის ბავშვი გამოვიდა, ჩვეულებრივ აიღო ბილეთი, შესანიშნავად უპასუხა, მაგრამ ეს ფაქტი იყო ჩემთვის ძალიან, აი მახსოვს უკვე ამდენი 20 წელი გავიდა ის შემდეგ და მე ეს არასდროს გამავიცდება. და მეორე, რაიონში ჩავედი ბებიასთან და ცენტრში ბანძაში იყო ებრაელები, ჰქონდათ თავიანთი სავაჭრო და დაწესებულება, ასე თუ ისწოდებული. მომეტონა რაღაც თექსაცმელი და საერთოდ იქ წელიწადში სამი დღე თუ ჩავიდოდი მეტი არა და რო შევხედე მეუბნება, მე არ მქონდა თან ფული, მინახარო შილოშენ და მე ვთხარი იმ სოფლის დასახელება, რომ აი კატოს შვილიშვილი ვარ. ადგა გამომატანა, მე ვიცი რომ კატო მას მომიტანსო, გამიგეთ? რიშით აი ნდობის ფაქტორს. მე ისეთი წამოვედი იქიდან, სასწრაფოდ მამას ფული გავაგზავნილე, რომ მაგრამ ეს იყო, აი არ მავიწყდება ეხა ეს სტუდენტობის პერიოდიდან, ხე უკვე საკმაოდ საკოვანი ვარ, დიდი დრო გავიდა. აი ეს ფენომენი მათ, მე მგონი, თან წამოყვათ და ფენომენმა, პასუხისმგებლობის ფენომენმა ჩაიყვანა ისინი თავიანთ მიწაწყალზე. მე ასე მგონია რატომ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთი თბილი მოგონებისთვის და კიდევ ერთხელ. გისმენთ ეთერში ხართ? ბატონო ვანო. დიახ. ერთი შეკითხვა, და ეხლა საუბრობ და მოშე ელიკი. დიახ. мама ჩემს ზესტაფონიდანო. აი მე ზესტაფონელი კაცოდა, ჩემს მეზობელს ფონობდნენ ებრაელები და ვის შვილია ხო ერთხოდა? აი მოგახსენებთ დავით. ჩემთან ამი ელიკიშვილი, მიშა ელიკიშვილი, რობერტი თო ესერები. დიახ. мама ჩემი დათო ელიკიშვილი არის და ბაბუა ჩემ ერქვა აბრამ ელიკიშვილი. აბრამ ელიკიშვილი. ეს ხოლმე ზესტაფონში პატარა ბაზართან, თუ ეს სამწები. პატარა ბაზართან. გაღმოვრებს.
ვარცდები. აი ბატონო, შეთანხმდა. მე მგონია. დიდი მადლობა. ეხლა ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის და მე არ შემეძლია ჩვენი გადაცემა დამთავრდეს ისე, რომ ბატონმა შეთამ ლექსი მონატრება არ წაიკითხოს. ბატონ შეთას ლექსი წავა კითხოთ, მაგრამ ეხლა მოშეს მინდა შევთავაზო ბატონ მურაც ხომბა სწავლეთ ქუთაისო. მოშეს მივცეთ საშინაო დავალება. ეს უნდა ისწავლოს და მეხმაროს ჩვენი რეჟისორი რომ გაუშვათ. შორს გეწახვედით ზესტაფონებად ნაჭებო, ახლა დაბრუნდით და სიმღერაც ისწავლეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და მომავალ ჩამოთვლამდე სიტყვები. ამავე სტუდიაში შეგვიძლია ჩავიბარეთ. ჩვენ მაინც დავამთავროთ ბატონი შოთას ლექსით, მაგრამ მანამდე გავაფრთხილოთ ჩვენი რადიოსმენელი რომ დღევანდელი გადაცემის განმეორებით მოსვენა შეგიძლიათ დღესვე 23 საათსა და 10 წუთზე, ხოლო ინტერნეტში შეგიძლიათ ხაზის რადიოს დღევანდელი გადაცემა მონახოთ და ვიდეო ვარიანტსაც ნახოთ. აბა ბატონ შოთა, ტირპასი კარგი ლამაზი გულთბილი საუბარი იყო ქართველსა და ებრაელთა შორის. მე მინდა დავასრულო და თქვენი სურვილიც არ თქმა უნდა აი მონატრებით, საქართველოს მონატრებით და ასეთი სიტყვებით დაიწყო: წუხელ სიზმარში საქართველო ნახე, წუხელ თბილისში ვიყავი თითქოს, ვინც კი ვიხილე, ვისაც დაუძახე ხმარანი გამცა, ვეღარავინ იცნო. ხმამაღლავე ძახვი ჩემს იჭაბუკეს, არ მინუსმე და იმ გურცფელ ძახის, მერცხალს დანგრეო და ენდოზე ბუდე, ხარი ვითბღაო და ჩემი ხის სახლი, ჭიშკარს მივაწიკი, დავეღარ გავაგე, გულმოსით გულმობლი მიცქე და ეზო, ცრემლი მორეო და ალისფერ ვარდებს, განაუბრალოთ და განაუმიზეზოთ. სიცხის განპირი მიშრებოდა, ეზოში ჩუხჩუხე და წყარო, გოგონა გამოვიდა, ჭიქა მომაწოდა მირთვიო, უცრუბო მგზავრო, ჭიქაში ლაჟვარდი მღერო და ლურჯი, შუბს ხსნიდა ამაყი დედა, სურათი თუ გაცოცხდა ფიქრობდი გულში, დედის სურათი ხომ უბეში მქონდა, რიონი რა შობდა სმღეროდა, მზეპირს უკოცნდა ფაფარს, კარებ ჩაკეტილ სახლის წინ ვიდეგდა, დუმილით გავსქეროდი მთაბარს, რა ახლოს იყო ჩემი ნააკვნარი, ჩემი საყვარელი დატკბილი ნანა, რატომ არ იღება ჩემი სახლის კარი, ნუ თუ ვეღარ მიცნეს განა, ნუ თუ წარსულმარა ცრემლი მადინა, არ კმარა თვალზე გადამეკრა ბინდი, მე თუ მოვტყუდი, შენ ხო ვაჟკაცი ხარ, დედამ საქართველო, ისევ შემირიგდი, ისევ შემიდიგ შენიანი მქვიან, გავზახე მთებს და მინდვრებს, მაგრამ ეს ზახლი არ ვის გავგია, ხმარანი გამცა, ვეღარავინ მიცნო, ძილი ამერია, გული შევიშინე, ხელით მოვიშინჯე სახე, რამდენი ღამეც ისრელში დავიძინე, იმდენი სიზმრად საქართველო ნახე, მოგონება საქართველოს, საქართველოს მთიანს მზიანს, მოგონება აკაკის და, მოგონება ორბელიანს, მოგონება ვაჟას ხსოვნას, გურამიშვილს, დავითიანს, საკაძის ხმალს და მერას, ძველს მცხეთას და თამარიას, მოგონება საქართველოს, შავ ზღვას, ბორჯომს, ბაკურიანს, საქართველოს ხელოვნებას, პურმალის და ხალხს მატლიანს, მეგობრობას, მეზობლობას, უბადლოს და ნამუსიან, გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ისრაელს. დიდი მადლობა.
ხაზის რადიო.